ეს არ მეჭმევა. გამარჯობა. იმედია გახსოვართ. თამარი დაბრუნდა. როგორც ხედავთ, ისევ თბილისში ვარ, ყველაფერი კარგად არის. ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი ხანია არ ჩამიწერია ვიდეო, რა თქმა უნდა, და არ დამიდი არაფერი. ძალიან ბევრი ახალი რამ ხდება ჩემს ცხოვრებაში და იმის მიხედავად, რომ ძალიან დიდი ხანია არ ჩამიწერია არაფერი და ძალიან ბევრი ახალი რამ ხდება. მინდა რომ მოგახსენოთ, რომ ვაპირებ, რომ დაგიბრუნდეთ და ესე აღარ დავიკარგო. ესე იგი, უკვე ვიდეოების გადაღებას გადავეჩვია, უკვე მცხვენია, დავდივარ და ველაპარაკები კამერას. ნელ-ნელა დაცვა თბილისში. 1-3-4 დღის წინ ვიყავი ბორჯომში, სადაც მოვინახულებოდა პაპა. ალბათ გაქვთ კიდევაც ნანახი ვიდეოები, ჩემი ვიდეოები ბორჯომის შესახებ. მე ალბათ თუ სწორედ მახსოვს წინა წლის ივნისის 10-ში ჩამოვედი საქართველოში საცხოვრებლად, დავბრუნდი. 15 წელია საზღვარგარეთ ცხოვრობდი. და აი ესე გადავწყვიტე, რომ საქართველოში დავბრუნებულიყავი. ჩემი თავი აქაც გამომეცადა. რა ხდება ჩემს ცხოვრებაში? ძალიან ბევრი რამე ხდება ჩემს ცხოვრებაში. ყველაფერს ერთად ნამდვილად ვერ მოგიყვებით ერთ ვიდეოში. მაგრამ ალბათ ერთი რამ, რაც მინდა რომ გაგიზიაროთ, ის არის, რომ ძალიან სიამოვნებს მე საქართველოში ცხოვრება. სული დგას. აქ რაღაც სუნი დგას, რაღაც სასწაული. მოკლედ, მე წავედი აქედან. მაგრამ ის ვიდეო დამეთქვა, რომ ძალიან სიამოვნებს საქართველოში ცხოვრება. მე მომწონს საქართველო, მე მომწონს ქართველებიც და ყველაფერი აქ მე პირადად მომწონს და ყველა მეუბნეო და აი თქვენს მეუბნეოდი ძალიან ბევრი, რომ საქართველოდანო ერთ-ორ თვეშიო წახვალო დაბრუნდები უკანო. მინდა მოგახსენოთ, რომ არ ვაპირებ საქართველოდან წასვლას არსად. შესაძლებელია მოვინახულო ქალაქები და ვიმოგზაურო, მაგრამ წასვლას ნამდვილად არ ვაპირებ. ყოველდღიურად ვარ დაკავებული, როგორც ყოველთვის, სპორტით. ვარჯიშობ ყოველდღიურად თითქმის. ასე თუ ისე ვიცავ ნორმალურ ცხოვრების წესს. მე ჩემ პარტნიორთან ერთად და ჩემ მეორე ნახევართან ერთად ვცდილობთ, რომ განვავითაროთ და შევქმნათ ქართული სპორტული ბრენდი, რომელიც არის წარმოებული საქართველოში. განახებთ სურათებს, განახებთ ვიდეოებს და მოგახსენებთ ჩვენი ბრენდის შესახებ. ჩვენი სამოსი იკერება საქართველოში, ყველაფერი არის დამზადებული საქართველოში და არის, ჩვენი აზრით არის უმაღლესი ხარისხი, ყველანაირად ვცდილობთ, რომ იყოს ხელმისაწვდომი ფასები ქართველებისთვის. გვაქვს მოდელები, რომლებიც არის თქვა ცოტა უფრო ძვირფასი და არის მოდელები, რომელსაც სპეციალურად არის შექმნილი, რომელსაც ხარისხი არ აკლდება, ანუ ხარისხის გამო არ არის უფრო იაფი. ეს უბრალოდ შეკერვა ხდება მისი სხვანაირად, რომელსაც შეკერვას არ ეთმობა უფრო, ძალიან დიდი დრო არ ეთმობა შეკერვას და იმიტომ არის უფრო დაბალი ფასი. ანუ დეტალები არ აქვს, ანუ სხვადასხვანაირი, ეს მაგალითად მე რაც მაცვია, ამას ბევრი დეტალი არ აქვს, მაგრამ არის უნიკალური. როგორც ხედავთ, ძალიან ფუმფულა და კარგი ხარისხის. ეხლა ვემზადებით სხვათა შორის, სად წავიდეთ? თავი კარგე.
ეხლა ვემზადებით ზაფხულის კოლექციისთვის, ეხლა იკერება ეს ყველაფერი. და ვემზადებით ზაფხულის კოლექციისთვის. გვექნება გადაღება, სურათებს გადავიღებთ. და რა ვიცი, თუ გაინტერესებთ ჩემთან ერთად რომ წამოხვიდეთ, გამაგებინეთ. რომ ტყუილა არ ჩავწერო ხოლმე ეს ვიდეოები. გადაღება გვექნება ზაფხულის კოლექციის. ეს არის საზამთრო კოლექცია და იგივენაირი კოლექცია იკერება, ასე ვთქვათ, გაზაფხულისთვისაც. მაგრამ სპეციფიურად ზაფხულის კოლექცია იქნება ეხლა და ერთ-ორ კვირაში იქნება უკვე გადაღება. საერთოდ როგორც მე გავიცანი პროდუქტი, რომელიც საქართველოში არის, ქართული წარმოების სამოსი არის ბრენდები, რომლებიც მართლა ძალიან კარგი ხარისხის არის. ხალხი მიყურებს და მცხენია. და არის პროდუქტი, რომელიც იმდენად ძვირად ღირებულია მე სახელს და სახელს არ დავასახელებ, რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ მიკვირს როგორ და ვინ ყიდულობს ამ პროდუქტს. თან მე ეხლა ვეცნობი თუ რას ნიშნავს ხარისხიანი სამოსი, ხომ? და მე შეკერვით საზღვრავ ძალიან ბევრ ასპექტსაც, როგორ იკერება ეს სამოსი და როგორი ნაჭრით არის შეკერილი. ხალხი მიყურებს და მე ვიდეოსაც უყურებს. ეხლა არის აპრილის დასაწყისი და უკვე ძალიან ბევრი ტურისტი არის ჩამოსული. უკვე მზად არიან. როგორც ხედავთ, სეზონისთვის. ესე ვარ წყდარად და მშვიდად. ჩემთვის, ჩემ საქმეს ვაკეთებ. და არავის ხელს არ უშლის. მომავალ შეხვედრამდე.